საჭირო ალბათ ობიექტური ინფორმაციის მიწოდება. Ამიტომ მნიშვნელოვანია რომ ჩვენმა საგარეო საქმეთა სამინისტრო ჩვენმა წარმომადგენლებმა შეხვედრების დროს სუსტი და ობიექტური ინფორმაცია მიაწოდონ. Ამიტომ ამ ინფორმაციის გადმოცემა ადგილზე შესაძლებელია და როგორც პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, ძალიან კარგი იქნება თუ მათი დამკვირვებლებიც ჩამოვიდნენ და პროცესს დააგვირდნენ. ნატოში, დასავლეთში და ევროპაში ძალიან კარგად ესმით, რომ საპარლამენტო ხელისუფლებაში გამარჯვება აღნიშნავს იმას, რომ მოახდინა უზურპაცია ხელისუფლების ყველა შტოსზე და გამოიყენო საპარლამენტო ხელისუფლებაში გამარჯვება იმისათვის, რომ ყველა ბერკეტი, ყველა მიმართულებით იქნება ეს მმართველობა, იქნება ეს საზოგადოებრივი ტელევიზია, თუ იქნება ეს არმია, სხვადასხვა მეთოდებით დაპატრულებით დაწყებული, პიკეტირებით დამთავრებული, მოახდინა უზურპაცია ხელისუფლებისა ერთ ხელში. Ну, ყოველთვის, როცა ასეთ სერიოზულ დონეზე გამოიყენება წუხილები, ამ წუხილებს უნდა გათვალისწინება და ადეკვატური პასუხის გაცემა. Სამწუხაროდ დღეს უმრავლესობის წევრების არასერიოზული განცხადებები, რომ ნატო ინფორმირებული არ არის და რასმუსენს ინფორმაცია არ აქვს, ახლა მართლა ღიმილის მომგვრელია, იმიტომ რომ არ ამგონია ვინმე სერიოზულად ფიქრობდეს, რომ ნატოს უჭირს ინფორმაციის მოგროვება დედამიწის რომელიმე წერტილში და მეთოდ საქართველოში. Ну, პირველ რიგში თვითონ რეზოლუცია აფასებს არსებულ მდგომარეობას, როდესაც არის ლაპარაკი, რომ შეცდომაში არის შეყვანილი რასმუსენი და ნატო საპარლამენტო ასამბლეა ევროატლანტიკური ბლოკი რობადად. ესეთი ორგანიზაციები შეცდომაში შეყვანა არ წარმოუდგენელი და შეუძლებელი. ისინი აფასებენ არსებულ რეალობას. სამწუხაროდ რეალობა არის ესეთი. Და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ შევცვალოთ ეს რეალობა. Ჩვენ მზად ვართ ნამდვილად ვითანამშრომლოთ მართველ პარტიასთან ამ საკითხზე, ვინაიდან ეს არის ქართველი ხალხის მნიშვნელოვანი მიზანი და ჩვენ აქეთკენ მივდიოდით მთელი ეს წლები. აქედან გამომდინარე, აქ კითხვები არ არსებობს, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ვიღებთ საპირისპირო რეალობას, როდესაც ამ პატარა შუალედში ერთდღიანში, ესე იგი, ახერხებს მართველი გუნდი და კიდევ უფრო ამძიმებს სიტუაციას პრემიერის რასმუსენთან შეხვედრის წინ, აყენებს, რომ პროკურატურა კიდევ ერთხელ ბატონ კალანდაძის დაკავების საკითხს. ისი მოტივით საერთოდ არ არსებობს, ვინაიდან ის გამოცხადდა პროკურატურის ყველა დაძახებას, მიცა ყველა ჩვენება. მსოფლიოში სააკაშვილი წლების განმავლობაში სარგებლობდა ძალიან დიდი მხარდაჭერით მთელი რიგი ჩვენი მეგობარი ქვეყნების პოლიტიკოსების მხრიდან. ეს მხარდაჭერა უნებლივია გრძელდება, იმიტომ რომ ის ამაზრდელი ფაქტები, რომელიც გამოვლინდა ციხეში და პატიმრების ცემის, წამების და არადამიანური მოპყრობის, ჩრდილს აყენებს არამარტო სააკაშვილს, არამედ მის მხარდაჭერთა რეპუტაციასაც. Ჩემი საზრით ისინი თავს უფრო იცავენ, ვიდრე სააკაშვილს.